თუმცა, თუმცა უნდა დამეთანხმოთ გია, რომ ქვეყანა სადაც პრემიერი ძმაკაცების SMS-ების მიხედვით მიიღებდა გადაწყვეტილებას. ეს ქვეყანა არ მოეწონებოდა 90%-ს ამ ქვეყნის. კი ბატონო, მეც იგრევე ვარ, გადაწყვეტილებას. მე არ მომეწონებოდა. აი ხა თქვენ რომ მიკითხავთ ამ SMS-ებს და აღმოვაჩინე რომ პასუხი არ აქვს პრემიერ-მინისტრს გაცემული, იცით რა, გულწრფელად გეტყვით რომ ეს მომწონს, ვიდრე ის რაც იყო მაშინ კანცელარიიდან ჟურნალისტებს კომენტარი რომ უთხრით რომ მაესტროს წაღების პროცესი მიდის და ჩემ ძმაკაცთან დავიდა ხოლმე. მეც მომწონს, გეუბნები. დაბა რა გინდათ მაშინ? მე ჩემ ცხოვრებას განახებთ, რომ ეს არ არის ძმაკაცური და ის ამბავი თქო. ჩემ უსამართლობას, რაც მე დამატყდა თავზე და რაც არის ეხა სიტუაცია, რომ რა გაქვია, ამხელაფული ბანკიდან არის წამოღებული და ბინა არის ჩადებული და იკარგება ის ბინა და ახალგაზრდა კაცს არ მიეცას ბიზნესის კეთების საშუალება, ეს არის ამ სამართალზე მინდოდა რომ გარკვეულიყო რა ხდებოდა. მეტი არაფერი და თუმცა მას ხონდა მოგებული ტენდერები. თუმცა ვიცი რომ გაშავებული იყო არაფრის გამო შეუსწავლელად კომპანია გაშავებული იყო და ასე შემდეგ. ანუ მე აღარ მინდა ეხა ამ ბიზნესის კონკრეტულად გაშავება რა არის და როგორ არის? ხო, მე ვამბობ იმას, რომ ოფიციალურია რომ გაშავდა კომპანია. მე დააბრუნეს ეს საქმე უკვე, ჩვენ ხო გავასაჭირეთ, დააბრუნეს ეს საქმე უკვე. მე აღარ გაშავება ნიშნავს იმას, რომ ტენდერში მონაწილეობის უფლება აღარ აქვს. მერე ტარდება ერთ კვირაში ტენდერი, მარტო შედის ერთი კომპანია და იგებს 11 მილიონ ტენდერს. ეს თუ არ არის ახლა კლასიკური კარტელი, მაშინ მითხარი. ანუ თქვენ და კვირიკაშვილი საბოლოოდ დაიშალეთ, როგორც მეგობრები. დაიშალეთ თქვენ და კვირიკაშვილი. არ ვიცი, მაგას ცხოვრება გვანახებს ახლა. არა ერთი მეგობარი დამეკარგია და ამასაც როგორმე გადავიტანე. გია, მიპასუხე ბოლოჯერ გისვა მიგივე კითხვას წეღან დავსვი, როგორც მეგობარს. ისე შეეშალა თქვენი აზრით კვირიკაშვილს თქვენთან თუ როგორც პრემიერს ქვეყნის მოქალაქესთან და გაგიშვებთ სტუდიაში. შევთან პრემიერს შეეშალა მხოლოდ და მხოლოდ გუშინდელი განცხადება. რომელიც გამოვიდა და თქვა და ძალიან ნაადრევად რომ ეს საქმე აქვს შესწავლილი და ის მხარე არის მართალი. ეტი მეტი არა. ახლა პოლიტიკურ ბრძოლასთან ხომ არ გვაქვს საქმე? რაიმე ახლის დასაწყისთან. არა, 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 ბრო, ზუსტად ეგ არის რომ არა რა პოლიტიკურ ბრძოლასთან ინგა კაი და. მადლობა დიდი რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გია გაჩეჩილაძე, უცნობი. ანუ ამბობთ რომ დღეიდან იქნებით აქტიური მედიასთან. ამიტომ რა ვსვიძახი, ძირო, აი ერთადერთი რაღაც რეზიუმე რაც მინდა გავაკეთო. ჩემი ცხოვრება, რაც მიცხოვრია და რაც მითქვი, ცხოვრებაში არავისთვის არასდროს არ მიღალატია, თუნდაც იმ ხალხისთვის სტადიონზე რო იყო გამოსული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მილიონი ჯორი რომ მომიგონეს, ცხოვრებაში არავისთვის არასდროს არ მიღალატია. და ერთი რაღაცა მინდა თქვა კიდე რომ ძალიან გული დამწყდა იმაზე, აი იმიტომ იყოს გიორგი კვირიკაშვილი რომ ესეთი ამბავი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში საქმე-საქმეზე რომ მივიდა, შეუსწავლელად გააკეთა განცხადებები რა. ნახვამდის წარმატება მინდა გისურვო. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. რამე ხომ არ გრჩებათ? არა. ტელეფონი? არა, ტელეფონი ჯიბეშია. დღეს ეს ტელეფონი თავარი ნივთი იყო რეაქციის პირველი ბლოკის. წარმატებები თქვენ, დიდი მადლობა. ფაშასე გვიყურებს TV პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 80